ამ ლექსს უძღვნის პატარა დავით რეხვიაშვილს. დაბადების დღეს დაუწერე, თუმცა დაიბადა მაშინ, მიუძღვენი ეს ლექსი. წუხელ დავითი დაბადებულა აღმაშენებლის გვირგვინის ხირსი. მისი სახელი აღმატებულა, ყველა კითხულობს, ვისია, ვისი? წუხელ დავითი ძეთ-კურთხეულა, ანგელოზ დასი გალობდნენ ცაში და არ დარჩება მარტოდ ეულად და უფლის მადლი ეწევა გზაში. წუხელ დავითი გახარებულა, გამაგრებულა მისი ნაბადი, ღვთის სადიდებლად მოვლინებულა დაკურთხეულას ისხი ლაბანდი. წუხელ დავითი ღვთივ კურთხეულა, წინაპართ ძვალნი გაიხვნენ ალში, წუხელ დავითი მობრძანებულა, სულ მოუთმენლად ელოდნენ სახლში. წუხელ დავითმა დედა აწამა, ის თბილი ქურქი გადიძრო თავზე, თავისი ცრემლით დედა დანამა, მე პატიოსო არ ვფიქრობ თავზე. წუხელ დავითმა გაშალა ფრთები, თვალი მიაპყრო უძირო ცაზე და დაინახა ანგელოზთ კრება, სადაც მსჯელობდნენ მის მომავალზე. წუხელ დავითმა ადიდა ღმერთი, ადიდა მისი ძალი და მადლი. მგონი ესაა ის ერთადერთი, ვინც საქართველოს უბოძებს ძალას. ღმერთო, დალოცე ჩვენი დავითი, დალოცე მისი ელი და ფერი. მე ეს ლექსი კი ასე აღვიქვი, ღმერთო, დალოცე ქართველი ერი.